გინდათ გული რომ ჩაგიღუნღულოთ? ჩაგითფოთ აღარ ქვია. ჩაგიღუნღულოთ. ნახე რა წერია. წერილის ავტორია ქალბატონი ნანა. გამარჯობა. ჩვენთან თბილისში ფისომ დაყარა კნუტები. დილას ქალბატონი, რომელიც კვებავს ფისოებს, მეუბნება, ექიმთან ვიზიტი გადავდე და 80 ლარი მაქვს შენახული ფისოსთვის. იქნებ ვინმემ სახლი გამიკეთოსო. პასუხიც ისეთია, როგორც იმსახურებს. თავარია ბებოს ჯანმრთელობა, თორე სახლს ჩვენ მივხედავთ. ოკუშ, რა უნდა ვთხრათ ამ დროს? და მაგიდაზე ახთა კათმოაგდო ვაზა, ბებომ გაბრაზა. აი ხლა სახლუკას წავიღებ და ოკუშ გაგვაცილებ? აბა რა. რადგან ფისოების დღე გამომიცხვა ერთი და მეორეც ის რომ ტკბილ სიუჟეტებზეა აგებული დღევანდელი აი ეს ვიდეო, კიდევ ერთ ტკბილ ადგილას მივიდეთ, სადაც ყველაზე ტკბილი მოხუცები არიან და ვლიან ფისოებს. და მთხოვეს ფისოს სახლი მიკედლებული ფისოებისთვის. ხო და ისინიც გავახაროთ. წავედით აქ ვარ პლეხანოვზე. და მოვედი ყველაზე ტკბილი მოხუცების სახლში. რომელსაც ქვია კათარზისი. გამარჯობა, მე ვარ ზა. მე გაწუხებდით ხოლმე. როგორ ბრძანდებით? კარგად მობზადით. როგორი სახლი უკა უნდა დაგიტოვოთ? ცოტა მოზრდილია, აი ესეთი. კარგით, მითხარით სად დავდგა და დავდგა. მოდი, ეს დროები დავდგა და მერე მოუძებნეთ. აი. მერე თქვენ თვითონ მოუძებნეთ ადგილი. კი. ძალიან ლამაზია. აი მოდით ამაზე დავდგა და მერე მოუძებნეთ სამი ადგილი. აი აქვე დავდგავ ესე. დიდი მადლობა რომ ესე საუბრობთ მოგეხერხეთ და გაიხარეთ თქვენ. აი ეს ნამდვილად მოულოდნელი ამბავია. შიდა სამზარეულოში გამარჯობა. მიმდინარეობს რეპეტიცია. გამარჯობა. ნაირა, მე ნომერი დავიწყოთ აბა. აბა დავიწყოთ ბავშვებო. ეხლა ვიღავლებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ესეთი გემრიელი მასპინძლობისთვის და აბა კარგად იყავთ. გაიხარეთ, ნახვამდის. კარგად. ბედნიერ. აქ კიდე შევხვდებით ჩვენ. დიდი ეჭვი მაქვს. დასაბუთებული. წავედი. ესეც დანიშნულების ადგილი. აი აქ. მე მელოდებით. გამარჯობა, ახლოდან მოგესალმებით. ეს ვინ არის? ეს ჩემი ყრმა ჯალუხა. უგო. კარგად. რა საყვარელია, რა ქვია? ჯეკიტო. ჯეკიტო. ჯეკიტო, გესმის ჩემი? მოდი. ჯეკა და ჯიმი, ორივე ერთად. ჯეკა. რა? თქვენ არ მჯეროდა. გაიხარეთ თქვენ. ამ ქალბატონს სიგეთის არ მჯეროდა მიყავ. წავიდეთ. კი, აუცილებლად. მივიდა კარგი ბიჭი. გამარჯობა, ქალბატონო ვიოლა. შემოდით. აი ეს მინდა გადავიღო. გაიხარეთ. გამარჯობა, ქალბატონო ვიოლა. ბედნიერი იყოს ჩემი ფეხი თქვენ ოჯახში. როგორი ამას აქ დავდებ. მეგონება. აი ესე იყოს თქვენთან და შემოდი მე ცოტა პატარა სუფრა. უი, რას ამბობ, რა სუფრა? არა, არ გაგიშვებთ ისე. კაფეტებს ავიღებთ ტკბილეულს. არა, გეხვეწებით, ცოტა მაინც ერთი ლუკმა მაინც. მადლობა ძალიან დიდი. აქეთ კაფეტები ავიღებ, ბევრს ავიღებ. მეტი. მეგობრებისთვის. გაიხარეთ. არა, მეტი აღარ მინდა. მადლობა და კარგად იყავით. აბა ბედნიერად. წარმატებები. გაიხარეთ და იცით რა გამიხარდა რომ ბედნიერად. არ მჯეროდა სიგეთის აი 60 წლის ვარ და ისე გამიხარდა, სულ ესე ვაფრიალებდი ამ თქვენ მეში. ჯერ ჩემი შვილებიდან დავიწყე. აი რა მომწერა მეთქი. გაიხარეთ თქვენ. დიდი მადლობა სიკეთე. ბედნიერად. უხოსი მადლობა შვილო, გაიხარეთ და სულ სიკეთე ყოფილიყოს თქვენთან. კარგად. ბოლოს გეტყვით იმას, რომ რასაც რგავ ის აუცილებლად ამოვა. სიკეთე გადამდებია. ბოროტებაც. ჩვენ სიკეთე გვირჩევნია.